ორგანიზმს იდეალურად მუშაობს მონაცემები აგერა ორბირთვიან სელერონი თანამედროვე 2 გიგაბაიტი RAM-ი. ეკრანსა აქვს ესა პრობლემა ერთი ხაზი აქვს 320-იანია Winchester-ი. თამაშსაც გაჩავს. მონაცემები აქაც შეგვიძლია ინტერნეტში YouTube-ზე და იმაზე გაჭედები არ ექნება ვაფშე. აი ჩავხოთ YouTube-ი ვნახოთ. YouTube-ზე შევარ. ჩავხოთ ნებისმიერ ვიდეო და ხარგსაც აუწერ. ეკრანზე აქვს ეს ზოლი და ტაჩი არ მუშაობს. თაგვი მოყვება. აი აუწიოთ ხარისხი მაგაკ 1200-ზე მაქვს აწეული, აი მაქსიმალური და გაჭედვები საერთოდ არ აქვს, იდეალურად მუშაობს. მოდი გავშლი კიდევაც ეკრანს ტელეკრანზე. იდეალურად მუშაობს, გაჭედვები არ აქვს. თამაშები. თამაში, რავი, აი ეგ არის რაღაც პატარა გონკებს და რაღაცებსაც ითამაშებ, თამაშიც რა. გასართობათაც შეიძლება. ძლიერ თამაშებს არ გაკაჩი. პატარაზე ითამ. კლავიატურა მუშაობს, ტაჩი არ მუშაობს, შეიძლება დრაივერი იყოს. დანარჩენი მოყვება. დამტენიც. ან თამაშიც შეიძლება ითამაშოთ რა. გაერთ Need for Speed-ო. ეხა სახში. ეს ერთი ზოლი აქვს, აიგა, მაგის მინუსი და ტაჩი არ მუშაობს. დანარჩენი მაშინ კლავიატურა მუშაობს. გაშინ ჯულია Winchester-ი 320-იანი აქვს. გასართობათაც შეიძლება ბავშვი გაერთოს. გაჭედები არ აქვს ამაზე. ეს თამაში ისე არა, ანუ ფოტობა შეიძლება ბავშვი. ну да это бабушкиц да видать акедан это гараз минду да мне Winchester-ი ყველაფერი 320-იანი Winchester-ი DVD-ც აქვს წამკითხავი მე გარაც არის